13 თებერვალს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ დაგეგმილი ტესტირება ხობის მუნიციპალიტეტის რესურსცენტრის მიერ შერჩეულ ორ სკოლაში განხორციელდა. ტესტირება ჩატარდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში, მათემატიკაში. ხობის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მეათე კლასელები მთელი სერიოზულობით მოეკიდნენ მოცემულ დავალებას. ტესტირებას რესურსცენტრის წარმომადგენლები და სკოლის პედაგოგები აკვირდებოდნენ. ხეთის საჯარო სკოლის მეათე კლასი, მიუხედავად იმისა, რომ ტესტირების შედეგი არანაირად არ მოქმედებს საბოლოო შეფასებაზე, მოსწავლეები მაინც ხელავენ. მიმდინარე ტესტირების ძირითადი არსი პილოტირებული სწავლების შედეგების გადამოწმებაა.